შეცდომა, რომელიც ანგრევს ურთიერთობებს. ეს შობს ძლიერ ურთიერთაგრესიას ან აჩენს დისტანცირების სურვილს. და ეს შეცდომა მდგომარეობს რწმენაში, რომ მე მართალი ვარ, შენ კი არა. ჩემი შეხედულება მნიშვნელოვანია, შენი კი უმნიშვნელო. ამ მომენტში ვარღვევთ ემპათიურ მოსმენას და ვიწყებთ დაცვას სხვა ადამიანის შეხედულებისგან, ვიხურებით და ვიცავთ თავს. ნებისმიერ ალტერნატიულ შეხედულებას აღვიქვამთ თავდასხმად ჩვენს პიროვნებაზე. პიროვნებას კი ყველა ადამიანი ძალიან უფრთხილდება. აუცილებელი არაა დაეთანხმო სხვის შეხედულებას, მაგრამ მნიშვნელოვანია დარჩე ღია იმ გრძნობების მიმართ, რაც უნდა რომ გაგვიზიაროს თანამოსაუბრემ. იმ მოთხოვნილებების მიმართ, რომელიც მისი საუბრის მოტივია. ამ მომენტში ჩვენ ვერ თვებით კომუნიკაციაში და გვიჩნდება მოლაპარაკების შანსიც.